გამარჯობათ, მოგესალმებით ჩვენი ფაკულტეტის სტუდენტებს. გვიხარია, რომ სწავლობთ ჩვენთან სტუდენტები, რომელიც წელს პირველად ჩააბარეთ ჩვენ ფაკულტეტზე და ის სტუდენტები, რომელიც უკვე წლობით რამდენიმე წელია უკვე სწავლობენ ჩვენთან. ჩვენი ფაკულტეტის მუშაობის პრინციპები დამყარებულია 4 ძირითად მიმართულებაზე. ეს არის ხარისხიანი სწავლა, რაც შეიძლება მეტი პრაქტიკა, გაცვლითი პროგრამები უცხოეთის წამყვან უნივერსიტეტებში და რაც თავარია კიდე მაქსიმალური ხელშეწყობა ჩვენი სტუდენტების, რომლებიც ამთავრებენ ჩვენ უნივერსიტეტს, დასაქმების პროგრამებში. გარდა თეორიული ცოდნისა, რომელსაც ჩვენი სტუდენტები იღებთ ჩვენთან ფაკულტეტზე, ასევე ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ აგრეთვე იმ პრაქტიკულ ცოდნას, რომელსაც თქვენ გადმოგცემენ, რომელიც უკვე ახალ პროგრამაში წარმოდგენილია იმ პრაქტიკოსების ხრიდან, რომლებიც არიან საქართველოში ერთ-ერთი წარმატებული კომპანიების წარმატებული მენეჯერები და მათ მიერ გადაცემული ცოდნა, რომელსაც ფიქრობთ, როგორც უკვე გადიხართ და მომავალ სემესტრებშიც გაივლით, ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება თქვენ რო სწრაფად მოახდინოთ ადაპტირება უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ უკვე მუშაობის დაწყების პროცესში კონკრეტულ კომპანიებში. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია აგრეთვე სტუდენტები, რომლებიც ასეულობით ჩართული ხართ კვლევით პროექტებში. ანუ ყოველდღიურ კვლევით პროცესებში, როდესაც თქვენ იკვლევთ სხვადასხვა კომპანიის სამომხმარებლო პროდუქტებს, სადაზღვეო ბაზარს, საბანკო პროდუქტებს, ის პრეზენტაციები, რომელსაც თქვენ ამზადებთ და წარუდგენთ იგივე ჩვენ სტუდენტებს, რომლებიც ასევე საშუალება გაგაცნიათ, რომ ატვირთოთ ჩვენ ილიაუნის ბიზნეს რევიუ საიტზე. ანუ ყველა ეს აქტიურობა, რომელიც თქვენ გეხმარებათ, გარდა თეორიული ცოდნისა, მიიღოთ პრაქტიკული გამოცდილება. ასევე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მაგისტრატურის მიმართულება, სადაც თქვენ სწავლობთ კონკრეტული მსოფლიოში წამყვანი კომპანიების გამოცდილებებზე, იმ ბიზნეს кейსებზე, რომლითაც იგივე ჩვეულებრივ წამყვან უნივერსიტეტებში სწავლობენ დღესდღეობით ერთ-ერთ საუკეთესო უნივერსიტეტებში. ჩვენთვის ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გარდა ამ თეორიული ცოდნისა, რომელსაც თქვენ იღებთ, შემოვიტანეთ საგანი, როდესაც თქვენ ხვდებით კონკრეტულად წამყვანი კომპანიების პირველ პირებს. მათთან შეიძლება გამართოთ დისკუსია, მოისმინოთ მათი პოზიციები საქართველოს ბიზნეს გარემოზე. ანუ ყველა იმ პირველი პირისგან მიიღოთ ის მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომელიც შემდგომ გამოგადგებათ უკვე როდესაც დასაქმებულები იქნებით და მოგიწევთ კონკრეტული ბიზნეს გადაწყვეტილების მიღება. იგივე ჩვენ ყოველთვის, იგივე მეც, როდესაც ნებისმიერ ლექციაზე სტუდენტებთან შეხვედრაზე, ყოველთვის ერთ მნიშვნელოვან ფაქტორს უსვამთ ხოლმე ხაზს, რომ ჩვენ არ გვინდა ჩვენი სტუდენტები იყვნენ მხოლოდ კარგი მსმენელები. ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი სტუდენტები გაიზარდნენ როგორც სწორი ბიზნეს გადაწყვეტილებების მიმღებები, ადამიანებს, რომელსაც შეუძლიათ ცვალებად გარემოში სწრაფად ადაპტირება და სწორი ბიზნეს გადაწყვეტილების მიღება. ამიტომ მთელი ჩვენი პროგრამა, რომელიც იგივე ბაკალავრიატის მიმართულებით, მაგისტრატურის მიმართულებით ემსახურება სწორედ იმას, რომ თქვენ გაიზარდოთ ადამიანები, რომელსაც შეგიძლიათ ამ ბიზნეს გარემოში ადაპტირება და სწორი ბიზნეს გადაწყვეტილების მიღება. ასევე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია გაცვლითი პროგრამები, რომელიც საკმაოდ ბევრი დაგროვდა ჩვენთან, იგივე თქვათ პოლონეთში, ევროკავშირის წამყვან ქვეყნებში, რომელსაც ევროკავშირის დახმარებით ხორციელდება. ასევე ეხა დაიწყეთ პროგრამა ნიდერლანდების სახელმწიფოსთან ერთად, რომელიც გულისხმობს საკმაოდ წამყვან უნივერსიტეტებში თქვენ გაცვლას და იმ პრაქტიკული გამოცდილების მიღებას სწორედ ესეთ უნივერსიტეტებში. ასევე ჩვენ ერთ-ერთ მნიშვნელოვან ნაწილად მიგვაჩნია სტუდენტების მაქსიმალური ჩართულობა პროექტს, რომელსაც მომავალ წლიდან ვიწყებთ, ეს არის ბიზნეს ინკუბატორების შექმნა, რომელშიც იგულისხმება სტუდენტების მაქსიმალური ჩართულობა, რომ მათ თვითონ, ანუ ისინი თვითონ გახდნენ ინიციატორები როგორც კომპანიების შექმნის. ჩვენი ფაკულტეტის ხრიდან მათ ექნებათ ყველანაირი მხარდაჭერა, დახმარება იმისთვის, რომ დაიწყონ თუნდაც რამდენიმე სტუდენტმა ერთობლივად ბიზნესი, დაიწყონ ბიზნესის დაგეგმარება. ჩვენ ყველანაირად დაგეხმარებით თქვენ, რომ განვითარდეს ეს ბიზნესზე, მოვიძიოთ რაც შეიძლება მეტი რესურსი და ადგილი დაიმკვიდროს უკვე ამ თუნდაც მცირედიდან დაწყებულმა ბიზნესმა უკვე საქართველოს ბიზნეს გარემოში. ჩვენი წლევანდელი წლის წარმატება იყო მართლაც მნიშვნელოვანი, ჰარვარდის ბიზნეს სკოლის აღიარება ჩვენი ფაკულტეტის, ანუ ჩვენ გავხდით ამ სკოლის
ქსელის წევრები, რაც გულისხმობს კიდევ ერთხელ სწავლების ხარისხის გაუმჯობესებას, ჩვენ ლექტორების კვალიფიკაციის ამაღლებას და სწავლების მასალების ხარისხის გაუმჯობესებას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს მართლაც უნიკალური შესაძლებლობაა ჩვენი ფაკულტეტისთვის, რომელიც მუდმივად დაეხმარება თავისთავად მუდმივ გაუმჯობესებაში. მე მინდა ეს ხომ ცირედი ნაწილია, რაც აღნიშნე, რაც შეეხებოდა ჩვენ ფაკულტეტს, იგივე მომავალწელს ჩვენ ვფიქრობთ, რომ თქვენთან ერთად, სტუდენტებთან ერთად, რომელიც იგივე ამ მიმდინარე პროექტებში ძალიან ბევრი სტუდენტია ჩართული, ვფიქრობთ, რომ კიდევ ბევრ სიახლე შემოგთავაზებთ, კიდევ ბევრ გაუმჯობესებას განვახორციელებთ და ჩვენ თქვენთან ერთად ვიქნებით წარმატებულები, რომელიც დაგეხმარება თქვენ თავისთავად მომავალ კარიერაში და წინსვლაში. მადლობთ.